ეს გასაგებია ორჯერ ორი ოთხი, მაგრამ ჩვენ უყურეთ რა უნდა ვქნათ. ჩვენ უნდა დავიწყოთ უკვე რადიკალური ზომა. აი ტრამპმა რა გააკეთა? მივიდა, USAID ფაქტობრივად გააჩერა. ცერეუ გააჩერა, კაცო, ცერეუ დაზვერვის სამსახური, იმიტომ რომ შიგნით იყო ჩანერგილი ბევრი ამერიკის მოღალატე. ამერიკის დაზვერვის სამსახური გააჩერა, კაცო. კაცმა განათლების სისტემა დაანგრია ის სამინისტრო. და ჩვენ რას ვაკეთებთ? ესე იგი, ასეულობით სკოლის მასწავლებელი, დირექტორი, განათლების მუშაკი, რომლებიც პეტიციას მოაწერეს ხელი მთავრობა ჩამოვაგდოთო და ბიძინა ძირსო და რაღაცაო, დღესაც თანამდებობებზე არიან, იცით თქვენ? ხო, მაგრამ მე როგორც მაქვს ინფორმაცია, დაიწყეს ამ ადამიანების, ესე ვთქვათ, სამსახურიდან გათავისუფლება. ეს არის ძალიან ზღვაში წვეთი ერთეულები. აქ არის უყურეთ კონგლომერატი, სად არის ბოროტების ბუდე არის განათლების სამინისტრო. აი რაღაცა ის რვაფეხა რო არის, ხო იცი? რვაფეხას თავი. რვაფეხას თავი არის განათლების სამინისტრო. დიახ. განათლების, ეხლა ჩვენ იქ მასწავლებლები, კი ვიღაცეები, ეხლა მაგალითად ერთ-ერთი ეს მასწავლებელი, სხვათა შორის თქვენ ახლა ახსენეთ, მოდი შევეხები მეც ამ თემას. კი ბატონო, რა თქმა უნდა, აი ეს ქალბატონი, რომელიც ოლე-ოლა და დედის ტრაქს გვაგინებდა ჩვენს და მთელს საქართველოს, აი ეს განთავისუფლდა. ნახეთ. რამდენიმე წლის ჩემი პროცესი გაიმართება აი ამ სასამართლოში და მე მაქვს ასეთი განწყობა. ოლე, ოლა, ქორცების დედის ტრაქს. ეს ქუთაისის მშვენება, ქალბატონი როინიშვილი, ეს ქუთაისის მეექვსე სკოლაში ასწავლიდა თურმე, დაწერა მეო გამიშვესო და ეს ქალბატონი გაუშვეს სამსახურიდან, კი ბატონო. მაგრამ ეს ეხლა ამისი გაშვებით ეგეთი როინიშვილები ძალიან ბევრი არის სხვათა შორის. მაგრამ ვინ შეუშვა ეს როინი ქალი, რომელიც ესე იგი დედის ბოდიში და ოლე-ოლა და დედის ისაო. ეხლა წარმოგიდგენიათ ეგეთი მასწავლებლები რო გვეყოლება ჩვენ და იმიტოა ეს ბავშვები რო არიან. აი ეს აქციები რო იყო, სკოლის მასწავლებლები წერდნენ ბავშვებო წავედითო. ვერ გავიგე, გენინსპექცია ხო არის ამ ბევრი ეხლა ბატონო დავით, თქვენც ეხლა ადვოკატი ბრძანდებით. ეხლა სამოხელეო დანაშაულით, ეხლა აი ვიღაცებს კი არ უნდა უშვებდნენ, ბორკილები უნდა დაადონ განათლების სამინისტროს მუშა. სამოხელეო დანაშაული, აბა რა არის გეტყვით? სამოხელეო დანაშაული. როდესაც შენ დირექტორი მოუწოდებ ბავშვებს რომ გავიდეთ ჩვენ სკოლის მის განათლების პროცესში, ბავშვებს გავიდებთ ქუჩაში, ეს ეხლა დასაჭერი არ არის? ეს ქალბატონი ეხლა კი არ უნდა გაენთავისუფლებინათ და ეს როინიშვილი უნდა დაეჭირათ. განათლების სამინისტროს მაღალჩინოსნები დასაჭერები არიან ყველანი. ჯერ ეს მინისტრი კიდე კაცმა არ იცი საიდან მოიყვანეს. ეს იყო ადეიშვილის ხელის ბიჭი. ეს იყო კაცი, რომელიც ელექტრონული ხელმოწერა ქონდა ჩაბარებული ზურაბ ადეიშვილისგან. აი ამ მინისტრზე მაქვს საუბარი. წარმოგიდგენიათ ხალხო, ადეიშვილის როგორი დობით სარგებლობდა, რომ ელექტრონულ ხელმოწერას აკეთებდა ზურაბ ადეიშვილის. როგორ მოხვდა ეს კაცი განათლების სამინისტრად, მაინტერესებს. ბატონმა ბიძინამ ყველაფერი ხო არ იცის, კაცო, ვინ ურჩევს ამ კანდიდატურებს, საიდან მოყავთ ეს ხალხი თქვენ? და ეს კაცი გაუშვებს ეხლა იმ ნაცებს იქიდან? ის მისი არ იყოს, ხო იცი, მე ჩემ ესაო, რა ქვია, ჩემ შვილს ხო არ მოვჭრიო კუცო, არა იმისი არ იყოს და თავის იმებს ხო არ, ნაცებს ხო არ გაუშვებს იქიდან, არა? სამწუხაროდ განათლების სამინისტროში ბავშვებს იქ სკოლაში ჩამოახსნევინეს ჯვრები და ხატები, იმიტომ რომ ესო აქო სხვა კონფესიის ხალხიც არისო და დღეს თქვენ რომ მიხვიდეთ, ვერც ერთ სკოლაში ვერ ნახავთ ხატსა და ჯვარს. ხო, ეგ რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ ვიძახი ეგრე მარტივად აქტუალიზაცია უნდა მოხდეს, თქვენ რო ლაპარაკობთ, ეგეთი მოწინააღმდეგეები და ესე ვთქვათ. გავიგე, მაგრამ თქვენ რო ლაპარაკობთ, ეს ესე სამწუხაროდ და იოლი გასაკეთებელი არ იქნება, შიგნით არის ლიბერალები და მე მაინტერესებს კიდე როდემდე უნდა იარსებობს ამ გენდერულმა საბჭოებმა. აი იმ საკრებულოებში რო არის და იმებში პარლამენტშიც რო არის. რა უნდა, ბიჭო, ტრამპმა, ესე იგი იმისი არ იყოს, გამოიღვიძეთ ხალხო, ტრამპმა დაანგრია ეგ სისტემა. რა დროს გენდერული საბჭოები კი არ უნდა იყოს, დემოგრაფიული საბჭოები უნდა იყოს. დემოგრაფიული საბჭოები უნდა იყოს. ანუ აქ ჩვენთან კიდე ვერ ჩამოაღწია ეტყობა იმ ტრამპის იმან, რაც გააკეთა ტრამპმა ამერიკაში. ჩვენ კიდე ეტყობა ველოდებით, რომ ტრამპი გამოგვიგზავნის წერილს, გააუქმეთ გენდერული საბჭოები, მოახდინეთ რეორგანიზება განათლები, ამას ველოდებით ჩვენ? თბილად არიან, თბილად. არა, ამას ველოდებით?